უნდა იცეკო. ეს არის ჩვენი ისეთი. ბატონო, როგორც ყოველთვის მე რა თქმა უნდა ხელცარიელი. დიდი მადლობა მობრძანეთ აქეთ ბატონო. ხელცარიელი არ მოსულა ბატონო ვანო, მე თქვენთან თუ შეიძლება ერთი წუთი. აი ხელი მიაჭირეთ. დიახ. და უცებ აუშვით გეგონება ბაგაჟნიკს ხდიდეთ. აუშვით ერთი წუთი. აი ეს პირბადე მოგიტანეთ ბატონო ვანო. ერთი წუთი. დიდი მადლობა. ეხლავე საბარგულს დავაფარო. ახალი ლექსებით მოვედი ბატონო ვანო. ესე უნდა გავიკეთო? დიახ. დავიწყოთ. ბატონო ვასო, ძალიან საინტერესო ლექსები გექნებათ, ვიცი დარწმუნებული ვარ. დიახ. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ, კი ბატონო. ჯერ იყო და კარტოფილით მოისყიდა ხმა. დიახ. მერე კიდე ხალხს ეცოტა ზევით ვარო თქვა. ხალხო, რას გაჩუმებულ ხართ? ამოიღეთ ხმა. პრეზიდენტი კი არა. სალომე ზურაბიშვილი არის თხა. აი ესე გაურისმა. რა კარგია ეს ესეთი საინტერესო ბატონო ვანო. ლექსია ხო ესე? კი ბატონო. რა ძვირად გიყიდეთ? სალომეს მამლებო, თქვენ მაინც იყივლეთ. თქვენ შობენ ძაღლებო. აი, ყველაფერს უხდება, ყველაფერი გამოაქვს, ყველა. ასე მგონი რომ ყველაფრით ლაპარაკობს. ყველა ყველა ორგანიზმით ლაპარაკობს, კარგია. კი ბატონო, გავაგრძელოთ ბატონო. ვაგრძელეთ ბატონო ვანო, ეს ცოტა ისეთი არის. ცოტა შესარიგებელი ლექსია ბატონო. კი ბატონო, შევრიგდეთ. ისე განვიცდი შენ რომ გვეჩხუბე, საკუთარ ცრემლში გაგუდული ვარ. გთხოვ, შემირიგდი ჩემო ძვირფასო, შემირიგდები? გაბუტული ვარ. გაბუტული. გაბუტული. ვაგრძელებ ბატონო ვანო. გაბუტული. ვაბულინგებთ ახლა ჩვენ მაგას. არა, არა, სულ ამბობს რომ ვაბულინგებთ. არა. ბებომ გუდრონი მოხარშა, თევზი ჩააჭრა ცოცხალი. ერთ ძაფზე თხილი ააგო, მეორე ძაფზე მოცხარი. ვინ შეჭამს ახლა ჩურჩხელას? ხო დედა სულ ყველას. ეს ბატონო გუგი. კაი იყო ეგ, და ახალი მიმდინარეობა ბატონო ვანო ვიდეო პოეზიაში. გაღმით გამოღმით პოეზია დავარქვი ამას. გაღმით გამოღმით. დიახ, ანუ გაღმით იწყებს და გამოღმით ვამთავრებ. ანუ ის იწყებს და მე ვამთავრებ. აბა როგორ? აი დაიწყეთ. მაფია როცა ტრიალობს. მთავრობა მაშინ გრიალობს. აი ესეთი. მაფია როცა ტრიალობს, მთავრობა მაშინ გრიალობს. ავაგრძელოთ ბატონო ვანო. კაი ლექსები მაქვს, მომეწონა, მომეწონა. რომ ა? ფულს გადავიხდი ამაში. გადაიხდით ხო ძალიან კარგი. კი ბატონო. რომ მოკვირდები, ძალიან ცუდი ხელისუფლება გვყავს. პრემიებს ჭამენ, დანამატებს სვამენ, ბიუჯეტს ხრამენ. ხეებს ეგლეჯამენ და თავიანთ დედის ირგამენ. აი ესე ალალად და კახურად მიუგო. ხეებს გავაგრძელოთ ბატონო ვანო. ირანელი ტურისტი ვარ. აქ დროებით ჩამოსული. ექიმებმა შემაბრუნეს ორი წუთით გამოსული. ეს რა ქვეყანა გქონიათ, გაიხარეთ. კარანტინია ჩვენთან, გადი გარეთ. კარანტინია ჩვენთან, გადი გარეთ. ვაგრძელეთ ბატონო. გავაგრძელოთ ბატონო ვასიკ. ციგანს წაუსვი ფელამუშები. ცაში ვისროლე გლეხი კეთილი. 200 ცალი ობოლი ჩხართვი, ზარდახშაში მყავს გამოკეტილი. მძიმე სკუმბრიას ხალხში შევარცხვენ, მისი ქვითინი უნდა მესმოდეს. გარე ბიძაშვილს ღინღლი გავპარსე, კარი დავუწვი კარის მეზობელს, მინდვრის თაგვებში შუღლი დამთესე. ჯანსულოს უკლავ თიხის ბანჯოზე, 20 წელია მენჯებით ვდგავარ ჩემი სამსობლო სადარაჯოზე. ჩემ პირად ექიმს ვკითხოთ, მე როგორა ვარ დღეს? რა სიტყვით? ნუნუ ექიმო. ვერ არის კარგად ეს. ეს რა უკეთესო იყო. წამო, წამო. ქალბატონო, ხო გამოწერეთ ეს, ხო გამოწერილია? კი, ვერ არის, ვერ არის კარგად. ვერ არის. პალატაში წამო. პლაკატზე, დიდი მადლობა.